17 საათსა და 17 წუთზე. ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. საღამოს აქტუალური თემა. გამშვიდობისა კლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თბილისი დროით 20 საათი და 13 წუთი გახლავთ და მას ვინც ახლა შემოუერთდა რადიო იმედს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ რადიო იმედის საღამოს არხს და უკვე იწყება სტუმრის პირველი ბლოკი, როგორც დაგპირდით ჩვენ დღეს ასეთ ერთგვარი სამწერლობო ლიტერატურული საღამო გამოგდის, იმიტომ რომ ახლა მასპინძლობთ მწერალს და შემდეგ ისო მეორე სტუმრის მეორე ბლოკშიც მწერალთან განვაგრძობთ დიალოგს, უბრალოდ იქ ცოტა სხვა თემა გვექნება. ახლა კი ვისაუბრებთ იმ წიგნზე, რომლის პრეზენტაციას გამართება ხვალ და დიმედი სტუდიაში უკვე გვესტუმრა ჩემი კოლეგა, ამ წიგნის ავტორი, მწერალი შორნა ლებანიძე. საღამოშვიდობის შორნა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მსმენელს. დიდი მადლობა რომ მოახერხე მოგზანდე, იმიტომ რომ დიდი ხანია გიცნობ 1998 წლიდან და ძალიან გამიხარდა რომ დღეს ჩვენ მოგვეცა შეხვედრის საშუალება და შეხვედრის მიზეზად იქცა შენი წიგნი, რომელიც სახელწოდებიდან გამომდინარე უკვე საინტერესო გამოიყურება და თუ შეგიძლია გითხრა, რა თქმა უნდა მე თქვი სანამ მოგზანდებოდი ჩვენთან პირდაპირ ეთერში, რომ ავტორთან, წიგნის ავტორთან ვისაუბრებდით იმ დოზით, რომ მე უკვე კითხველს დარჩეს სივრცე, რომ თვითონ მიხვდეს რა, როგორ და რანაირად. თუმცა ჩვენ საშუალება გვეძლევა, ეძლევა ჩვენს მსმენელს, რომ ერთგვარი შესავალი მოისმინოს ავტორისგან წიგნთან მიმართებაში და შემდეგ უკვე თავად გაეცნონ მის შინაარს. პირველ რიგში თუ შეგიძლია გითხრა რა ჟანრის არის და სახელწოდება პენელოპე ზავრი. რატომ? რა ჟანრის არის? ხომ აქ რაღაც ცოტა გამორჩეული გამოვიდა ეს წინა წიგნებისგან, ეს მეხუთე წიგნია, ანუ ჩემი. ბოლო 4 წიგნი გამოსცა გამომცემლობა არტანუჯმა და 4-ვე წიგნის რედაქტორი არის ზვიად კვარაცხელია. ყველა წიგნი არის მხატვრულ დოკუმენტური პროზის ნიმუში. შენ თქვი ეს აზა, რომ ჩვენ ვართ კოლეგები, მე ვარ პროფესიით ჟურნალისტი და თავისთავად ისე მოხდა, როდესაც გადავინაცვლე ჟურნალისტიკიდან თქვა პროზაში, თავისთავად ისე მოხდა, რომ ეს იყო დოკუმენტური პროზა, რა კი მთელი ცხოვრება, მრავალი წელი მიწევდა დოკუმენტებთან შეხება და მუშაობა ნამდვილ ამბებზე. თავისთავად ისე გამოვიდა, რომ ყველაფერი, რასაც წერდი, დაფუძნებული იყო ნამდვილ ამბავზე, ნამდვილ ისტორიაზე. მათ ამ წიგნებს ყავდა ნამდვილი გმირები, რეალური პერსონაჟები და თავისთავად ეს იყო დოკუმენტური პროზა, ოღონდ არა თქვა სამეცნიერო ენით და წერილი და სახელმძღვანელოს ენით, არამედ ნამდვილ ამბავზე აღმოჩენებული მხატვრული თხრობა, მხატვრულ გმირებად, ლიტერატურულ გმირებად, პერსონაჟებად იქცეოდნენ ხოლმე ეს რეალური პერსონაჟები, ვიზეც იწერებოდა ეს ამბები. კლასიკური მწერლები მწერლებად, მაგრამ შენ ჟურნალისტიკური გამოცდილება, მითუმეტეს გაზეთში წერის გამოცდილება, ალბათ ამბობს მარტივი ენა. სწორად ამბობ, ესე იგი ამ წიგნებში ეს ჟურნალისტური და მწერლური გამოცდილება ერთმანეთს შეერწყა. ანუ მე როგორც ჟურნალისტი ვხვდები რესპონდენტებს, ვისმენ მათ ისტორიას, მრავალჯერ ვხვდები, დაუშვათ, როდესაც წიგნზეა, დიდ წიგნზეა საუბარი, ერთხელ შეხვედრა საკმარისი არ არის, შეიძლება რამდენიმე თვის განმავლობაში ყოველდღე ვხვდებოდე თითო-თითო საათი, თქვა წინა წიგნის შემთხვევაშიც ასე იყო, ისინი ყვებოდნენ, მე ვიწერდე, შემდეგ ამას მე ვხარშავ, ვაანალიზებ და ვიწყებ მუშაობას. ანუ როგორც ჟურნალისტი გიჩნდება გარკვეული ტიპის კიდე დამატებით კითხვები, კიდე ვაზუსტებ. სულსაც ვხდი ხოლმე ამ კითხვებით, იმიტომ რომ ძალიან დეტალებში ვითხო ზოგიერთი ამბის აღწერას, მარტო ამბავი არ არის ამ შემთხვევაში, უკვე გჭირდება რომ ის გარემო რომ აღიქვა და სურათი რომ აღიდგინო, იქ ძალიან ბევრი დეტალის დაზუსტება გიწევს, თქვათ, დიალოგის ნიუანსი იქნება, თქვათ, გარემო სადაც ეს ამბავი ხდება, როგორია და ასე შემდეგ. აქ მრავალი დეტალია გასათვალისწინებელი, შემდეგ ვიწყებ ამაზე მუშაობას და ამის თქმა მინდა რომ ჯერ როგორ ჟურნალისტი ვმუშაობ
სტუდენტთან და შემდეგ ვცდილობ როგორც პროზაიკოსმა ეს ყველაფერი მხატრულად გადავხარშო და გავამდიდრო რაღაც მხატრული დეტალები და იმიტომ რომ თხრობა არ იყოს მშრალი და იმიტომ რომ კითხულშთაბეჭდილება არ ექნებოდეს რომ რაღაც სპეციფიკურ ტექსტს კითხულობ სამეცნიერო ლიტერატურას არ ამ კითხულს უჩდება განსა რომ მხატრულ ტექსტს კითხულობ რომელიც რომელშიც არის დიალოგები პერსონაჟის ფსიქოლოგია მათი ფიქრები და ასე შემდეგ რა ზოგადად ახასიათებს მხატრულ ტექსტს მაგრამ აი ეს ბოლო წიგნი პენელოპე მგზავრი მაინც განსხვავდება ამ თვალსაზრისით ვთქვათ აქამდე გამოცემული წიგნებისგან რომლებიც დოკუმენტური პროზის ნიმუშები იყო დოკუმენტური რომანი დოკუმენტური მოთხრობა დოკუმენტური ესე აი ეს კი არის უკვე მხატრული მე უფრო ვრცელ მოთხრობას ვუწოდებდი თუმცა ჩემს რედაქტორს განსხვავებული მოსაზრება აქვს და მცირე რომანს უწოდებს ამას ალბათ არსებითი მნიშვნელობა არც აქვს რატომ არის მხატრული მიუხედავად იმისა რომ მასაც ამ წიგნსაც პენელოპე მგზავრსაც რეალური პერსონაჟები ყავს და ნამდვილ ამბავს ეფუძნება და გამოგონილი არაფერია აქ ისტორიული ფონი არ არის იცი წინა პლანზე წამოწეული თქვათ აი ამ წიგნს პენელოპე მგზავრს უძღოდა ორი წიგნი აფხაზეთის თემაზე საში კონფლიქტის ზონაში მანანანუა ტყვეობის 52 დღე რომლებიც უშუალოდ კონკრეტულ ისტორიულ მოვლენებზე იყო აღმოცენებული თარიღებით, ისტორიული პერსონაჟებით, რეალური თარიღებით, რეალურ ეპოქაში, რეალურ დროში, რეალურ ადამიანებში. დიახ, იქ იყო გადამწყვეტი სწორედ ეპოქა, სადაც ეს ამბები მოხდა, ის დრო, ის წლები, ის მოვლენები, რომლებმაც გამოიწვია თქვათ ჩემი პერსონაჟების ბედისწერა, ტრაგედია თუ რაც იყო. აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაკვირვებული მკითხველი თავისთავად პირველივე გვერდებიდან მიხვდება რა ეპოქაზეც არის საუბარი, მაგრამ ეს არის მხოლოდ ფონი ძალიან მკრთალად, იმიტომ რომ წინა პლანზე მოწეულია ადამიანური განცდები და ქალი ერთი ქალის ბედისწერა. თუმცა ამისგან რა თქმა უნდა ეს მომენტი არც დაუშვათ მანანანუას აკლია, მაგრამ ამ წიგნში არ არის არცერთი თარიღი, არცერთი გვარი. აი კონკრეტულად თვითონ აი ამ თავარი გმირების გვარებიც კი არ არის არსადმე თითებული, არც იმ ისტორიული პერსონაჟებისა, რომლებიც მკრთალად რაღაც დეტალებში, მაგრამ სადღაც მაინც ჩნდებიან თხრობის განმავლობაში. თუმცა რა თქმა უნდა კიდევ მეორე მკითხველი მიხვდება ვიზია საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ მე ამ შემთხვევაში შევეცადე გავგრძელოდი რაღაც კონკრეტულ მოვლენებს, ომს, იმ სისხლის ზღვას, იმ დაპირისპირებას, იმიტომ რომ ჩემი სათქმელი იყო ერთი რამ. ჩემი სათქმელი იყო მკითხველისთვის მკითხველს დაენახა თუ როგორ ანგრევს და ანადგურებს პოლიტიკური ქარტეხილები და ეს გარეშე ფაქტორები სოციალურ-პოლიტიკური მოვლენები ოჯახებს, ადამიანურ ურთიერთობებს და პიროვნებებს როგორ ანგრევს. აი ის პოლიტიკური ქარტეხილები, რომლებიც ადრეც იყო, დღესაც არის, მომავალშიც იქნება, აქ არა აქვს მნიშვნელობა კონკრეტულ გამოვლინებას, ვთქვათ, აი ამ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების დაპირისპირების პოლიტიკურ ნიადაგზე. აი ამ კონკრეტულ მიზეზებს მნიშვნელობა არა აქვს. აი ასეთი უთანხმოებები, აი ასეთი დაპირისპირება, საზოგადოების სხვადასხვა ფენებში ფესვგადგმული ზიზღი, მუდმივად სიძულვილი ლის ენა, აი ეს რომელიც მუდმივად თანსდევს სამწუხარო ჩვენს ცხოვრებას და რომელიც თესავს ადამიანებს შორის რაღაც გაუგებრობას, რაღაც უსიამოვნებებს და ხანდახან სრულიად იცით გამოგონილი და თითიდან გამოწეულიც არის. ეხლა მე ვსარგებლობ შემთხვევით და ვიტყვი ერთ ამბავს, რომ წიგნის პერსონაჟს მე პირადად ვიცნობ დიდი ხანია, ის არის ჩემი მეგობარი, მრავალი წლის მეგობარი და მისი ეს ისტორია, რომელიც წიგნშია მოთხრობილი, მე ვიცოდი დიდი ხანია, მაგრამ რატომ გადავწყვიტე ამის დაწერა ახლა? იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ერთი ფრაზა, რომელიც ადრე არ ვიცოდი. უბრალოდ ახლა გახდა ჩვენთვის ნაცნობ გასაგები ცნობილი ეს ფრაზა და ეს სიგნი, ეს ამბავი, ეს ისტორია, ეს ტექსტი უბრალოდ აღმოცენდა ერთ ფრაზაზე, ერთ ძალიან მნიშვნელოვან მრავლისმთქმელ სიტყვაზე, რომელზეც დგავს ეს ტექსტი. ამ ფრაზის თქმას ვისაც ვეუბნები, მეკითხებია რა იყო ეს ფრაზა. ახლა აზრი არა აქვს, იმიტომ რომ კონტექსტიდან ამოგლეჯილად არაფრის ითქმელი. სწორედ ეს ფრაზა გამოდის ის კოდი, რომელზეც აგებულია მთელი წიგნი. ასე გამოდის. ჩვენ უნდა დავემგზავროთ პენელოპეს. უნდა გავიაროთ მისი გზა დასავლეთ საქართველოს ერთი პატარა სოფლიდან თბილისამდე და თბილისიდან უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთ. უნდა გავიაროთ მის ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად, რომ მივიდეთ იმ ფრაზამდე. ხოლო რატომ მიდის პენელოპე? სად მიდის პენელოპე? აი ეს არის მთავარი. რატომ ქვიაო პენელოპე მგზავრი? ჩვენ ვიცით, რომ მითოსული პერსონაჟი ზია ნინო რა თქმა უნდა. არა, პერსონაჟს სხვა სახელი ქვია.
არის ციგნის სათაურზე ვამბობ. დიახ, ეს არის ყველასთვის ცნობილია მითოლოგიური პერსონაჟი პენელოპე, რომელიც სახლში ზის და 20 წელი ელოდება ომში წასული თავისი მეუღლის ოდისევსის დაბრუნებას. ოდისევსს გავიგე პირველად ეს პენელოპე მგზავრი, მოვისმინე რომ ეს აი სახელწოდება ქონდა წიგნს. ახლობით და ეს ასოციაცია იყო, მაგრამ ვერ ხვდები აგრაშუაშია. სრულიად შეუთავსებელი. ხო, მაგრამ რაღაც მიმართულებას მე მგონი იძლევა და რაღაც საერთო ალბათ არის და რაშია ეს საერთო. ხო, აი ესე იგი, ჩემი პერსონაჟი ისტორიულ პენელო მითოსურ პერსონაჟს პენელოპეს სწორედ იმით გავს, რომ ჩვენ ვიცით, რომ პენელოპე არის ოჯახური ერთგულების სიმბოლო და ჩემი პერსონაჟიც ასეთივე ერთგულია თავისი ოჯახისა და მისთვის ამ ქვეყნად არ არსებობს სხვა მამაკაცი თავისი ქმრის გარდა. მაგრამ განსხვავება მათ შორის ის არის, რომ მითოსური პერსონაჟი სახლში ზის და ელოდება. ჩემი პენელოპე, ახალი პენელოპე, 21 საუკუნის პენელოპე, სახლში ჯდომაზე და პასიურ ლოდინზე ამბობს უარს და იწყებს მოქმედებას. ის თავისი ცხოვრების აზრს ხედავს მოქმედებაში, მოძრაობაში. მისთვის მიუღებელია, იცით, აღარ შეუძლია, იმიტომ რომ სახლში ჯდომა არ არის მარტივია მისთვის, იმიტომ რომ სახშიც უვარდება ასე ვთქვათ საფრთხე, რომლითაც არის და ქაოსი, რომლითაც არის მთელი ქვეყანა გარემოცული. სახში ჯდომაც არ არის უხიფათო მისთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის გაცილებით რთულ არჩევანს და სახიფათო არჩევანს აკეთებს, თან მიდის თავის შვილებთან ერთად, რომ გააერთიანოს ოჯახი. წავიდეს ქმართან, მოძებნოს ქმარი, რომელიც პოლიტიკურმა ქარტეხილებმა 900 იქით გადაისროლა და არც კი იცის რეალურად დაზუსტებულად, არც კი იცის თავისი ქმარი სად არის. პენელოპე დიდის თავისი ქმრის საძიებლად. დღეს მომიწია თქმა და ახლა გავმეორებ, რომ ეს არის მეთქი ძიების წიგნი. ოღონდ არა მხოლოდ დაკარგული ბედნიერების ძიების და მეუღლის ძიების წიგნი, არამედ ეს არის ადამიანის მიერ თავისი ადგილის ძიების წიგნი, იმიტომ რომ ეს პრობლემა ყოველას გვიდგას ცხოვრებაში ერთხელ მაინც, როდესაც ვეძებთ ჩვენს ადგილს და სადაც წავალთ, ყველგან რაღაც პრობლემ, ყველგან ყველა კარი ჩარაზულია და ჩვენ გვიწევს რაღაც დაბრკოლებების გადალახვა. ჩემი გმირი პენელოპე ცდილობს, რომ დაბრკოლებები გადალახოს და მათ არ უშინდება. მისი გზა სავსეა ხიფათით და ფათერაგებით. თუმცა მსგავსი ისტორიები, ხიფათით ახსავსე ისტორიები, ჩვენ ხსმენია და ადამიანებს თავს გადახდენიათ, შესაძლოა უფრო მძაფრი, უფრო დრამატული და ტრაგიკული მოვლენებიც კი, და შეიძლებოდა, თუმცა მე არ ვამბობ, რომ დაუშვათ ჩემი პერსონაჟის ამბავი ინტერესმოკლებულია. ნამდვილად არ არის ინტერესმოკლებული, მაგრამ ის ვერ იქცეოდა წიგნის გმირად, რომ არა ის ერთი სცენა, ძალიან მნიშვნელოვანი სცენა, რომელსაც შემდეგ მოსდევს ის ფრაზა, რითაც დავიწყეთ ხრობა. ეს არის ფრაზა იმდენად იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ ჩემი აზრით ძალიან ნათლად გვიჩვენებს, აშკარავებს დასაწყისში რომ ვთქვი, აი საზოგადოების სხვადასხვა ფენებში ჩაკირულ, ჩაგუბებულ აი ამ ზიზღს, რის გამოც რასაც იწევს ესე იგი განსხვავებულის მიუღებლობა, კატეგორიული მიუღებლობა და უარყოფა, რასაც ჩვენ დღესაც ყოველნაბიჯზე ვაწყდებით და რის გამოც ადამიანები ერთმანეთ შორის მტრის ხატისაღაც დაუცხრომელ და ჟინიან და არაჯანსაღ ძებნას იწყებენ. და ხშირად აბსურდულია ხოლმე ეს ძიება, იმიტომ რომ ადამიანებს ჩვენ შეგვიძლია, რომ ძალიან კარგად თანაცხოვრება შეუძლიათ ადამიანებს, ადამიანებს სიყვარული შეუძლია და მეგობრობა შეუძლია და დანარჩენი ყველაფერი ეს არის ძალიან თავსმოხვეული, მოგონილი და თითიდან გამოწოვილი და აი ამას ნათელყოფს ის სცენა, ის ფრაზა, რაზეც მაქვს საუბარი და რამაც დაუშვათ რამაც თამაგონა დაუშვათ ამ ტექსზე მუშაობა. შენ ძალიან ფრაზა რომ ანგრევს პიროვნებას რაღაც ის სიტუაცია, რომელიც ლაიტმოტივად გაზრდებს სამწუხაროდ ეს 25 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანას და შემდეგი ფრაზა რომ ის ეძებს ადგილს ცხოვრებაში, ეს თქო სიმბოლურია წიგნის პარკლებში გადის გზას ტერიტორიულად ერთი ადგილიდან მეორემდე, მაგრამ ეს დაახლოებით იგივეა, რასაც ჩვენ ცხოვრების განმავლობაში დროსა და სივრცეში ჩვენი მიზანიც ხო ეს არის, რომ ვიპოვოთ ის ყველაზე კომფორტული ზონა, სადაც მოკალათდებით, ან ის მეორე ადამიანი, ვისთანაც ერთად მოკალათდები და უდამ გინდა რომ იყოს ასე მშვიდად, ბედნიერად და კარგად, მაგრამ სწორედ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი სირთულე, რომ პირველ რიგში იპოვო ის და იპოვო ის შეგულისმოთ ადამიანსაც და ადგილსაც. და იპოვო საყრდენი, ასე ვთქვი. საყრდენი შეიძლება იყოს ის ადგილი თავისი ენერგეტიკიდან გამომდინარე, ან ის ადამიანი, რომელიც შეიძლება გარემო იყოს ისეთი, რომ
არც ისეთ სასურველი და ნანატრი კომფორტი კონდეს, მაგრამ ადამიანი იყოს ისეთ შეზღუდვები, გვერდში რომელიც ანუ ეს არის სტრაფვა ბედნიერებისკენ, ეს არის ძალიან ბუნებრივი და ჯანსაღი სტრაფვა და დღეს სწორედ ჩემი რედაქტორი ზვიად კვარაცხელია ამბობდა ასეთ რაღაცას და სრულიად დავეთანხმები, რომ აი დაუშვა წინა წიგნებში ხომ ადამიანები რჩებიან კონფლიქტის ზონაში. არ გაურბიან ომს, თავიანთ ადგილს ხედავენ იქ, მათ განსაკუთრებული მისია აქვთ ამ შემთხვევაში და მათი დარჩენა აი ამ ტერიტორიაზე, ხიფათიცავზე ტერიტორიაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამხოლოდ გამართლებული, არამედ საჭირო. იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდ ზნეობრივ მაგალითებს იძლევენ. ამ შემთხვევაში გაურბის ჩემი პერსონაჟი, ომს გაურბის და მიილტვის სიმშვიდისა და ბედნიერებისკენ. თუმცა ომის გზას გადის სიმშვიდის საპოვნელად. ნამდვილად, ომის გზას და ამ გზაზე ის იზრდება პიროვნულად. ის პიროვნულად იზრდება და აბსოლუტურად ძალიან ძლიერი პერსონაჟი გვევლინება უკვე ჩემი აზრით. მე ასე ვფიქრობ და თუმცა ეს მკითხველი შესაძლებელია, ბოლოს ძალიან ძლიერი პერსონაჟია ჩვენს თვალწინ, რომელსაც ვერ ანგრევს ეს ყველაფერი, რაც ხვისთვის დამანგრეველია და ის ინარჩუნებს, არამხოლოდ ინარჩუნებს, არამედ აძლიერებს თავის პიროვნულ ღირსებებს, ადამიანურ ფასეულობებს და კიდევ რა მინდა ვთქვა, ამ წიგნში რაც გინდა თქვა, ეს ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. ორ სამ წუთში სარეკლამო პაუზის შემდეგ კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ ჩვენ ახლა მასპინძლობთ ჟურნალ ლევანიძეს, მისი წიგნის პრეზენტაცია გაიმართება ხვალ პენელოპე მგზავრი და სწორედ ამ წიგნზე ჩვენ გაიმართება ესე ხვალ ამაზე ხვალ ვიტყვით და უფრო სწორედ რამდენიმე წუთში ვიტყვით სად გაიმართება ხვალ ამ წიგნის პრეზენტაცია ორ წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. საღამოს აქტუალური თემა რეკლამის დრო რადიო იმედზე. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიი. ტელეფონი 2-133-133. თმის გადანერგვის ყველაზე თანამედროვე, უსაფრთხო და ეფექტური მეთოდები კლინიკა დეამეტში. თმის გადანერგვა იმპლანტერით, ყოველგვარი განაკვეთის და გადაპარსვის გარეშე. ოპერაციებს ატარებენ პროფესორი ალექსი მახარაშვილი და მედიცინის დოქტორი დიანა პაპასკირი. ენდემ მხოლოდ პროფესიონალებს. გადაინერგეთ მათ კლინიკა დეამეტში. გახდი მალეოს ერთგული მომხმარებელი და დააგროვე ბონუს ქულები. ყოველი გზავნილის ტრანსპორტირების ღირებულების გადახდიდან ქულების სახით პირად ანგარიშზე დაგიბრუნდებათ გადახდილი თანხის 5%. ჩვენთან შოპინგი უკეთესია. როგორც ცნობილია, PSP-ში მედიკამენტებზე ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებია. ისარგებლეთ თებერვლის თვეში გაციებისა და გრიპის აწინააღმდეგო მედიკამენტებზე სპეციალური ფასებით და დაზოგეთ მეტი. მიმართეთ ჩვენს ფარმაცევტებს და ჩაიტარეთ იმუნიტეტის გასაძლიერებლად სრული კურსი. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებით. 2-333-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე twin gigabyte მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში nomrebi.com. საღამოს აქტუალური თემა ფუნდებით კლავ პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ჩვენ სტუდიაში მასპინძლობ და ვსაუბრობთ ეთერში მწერალთან, რომლის წიგნის პენელოპე მგზავრის პრეზენტაცია გამართება ხვალ. ჩვენ გარდა იმისა, რომ გვისმენენ კლასიკური მიღების საშუალებით, ასევე სოციალური ქსელის შესაძლებლობებიდან გამომდინარე გვიცხერენ კიდეც და მათ მინდა შევახედო ამ წიგნს და იცოდნენ, როგორი შეუძლიათ შეიძინონ უკვე ზეგიდან, ხო, ზეგინდელი პრიდან, ხვალიდანვე წიგნის მაღაზიებში და ხვალ გამართება ამ წიგნის პრეზენტაცია. გვითხარი სად გამართება წიგნის პრეზენტაცია და დაასრულე ის აზრი, რომლის თქმაში ცხელი შეგიშალი სარეკლამო პაუზის გამო, რადგან იქიდან ხმის ოპერატორი უკვე გვანიშნავს, რომ გადავაჭერდეთ ლიმიტს. პენელოპე მგზავრის პრეზენტაცია წარდგენა გამართება ხვალ 19:30-ზე, ანუ საღამოს 8:30-ზე წიგნის მაღაზია შაქრო ბაბუაში. ეს არის ჭავჭავაძის გამზირი 17B.
და დასრება თავისუფალია ყველა მსურველს დიდი სიამოვნებით შევხვდებით და უმასპინძლებთ და გაგვიხარდება ყველას ნახვა ვინც დაინტერესდება და მობრძანდება. რაც შეეხება იმ აზრს თუ არ ვწდები მინდოდა მეთქვა რომ ხო აი ამ წიგნში მეთქი იცით ასე ვთქვათ პერსონაჟები არიან თუ შეიძლება ასე ვთქვათ ორ ნაწილად დაყოფილი ან მამაკაცი პერსონაჟები ან არის მოძალადე ან არის ძალადობის მსხვერპლი და ერთადერთი ვინც ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება და უშოთ არ უნდა რომ მსხვერპლის პოზიციაში აღმოჩნდეს და არც მოძალადეა რომელიც პირიქით რაღაცნაირად ცდილობს წინააღმდეგობა გაუწიოს უსამართლობას არის სწორედ პენელოპეს მეუღლე ის არის ერთადერთი გადარჩენილი მამაკაცი ვთქვათ აი ამ პერსონაჟის თვალში და აი ამიტომაც ცდილობს მასთან შეხვედრას და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, ის მარტო არ მიდის, როგორც თქვი, ჩემი პერსონაჟი ქალი მიდის 3 წლის გოგონასა და წელიწად ნახევრის ბიჭუნასთან ერთად. აი ამ საშნელ გზაზე, სადაც ხან ფეხით უწევთ სიარული, ხან ავტობუსით, რომელსაც 1000 პრობლემა აქვს გზაზე, ან საწვავი უთავდება, ან საბურავი უსკდება, ან თავს ესხმიან, გახსოს ხო? და წარმოიდგინეთ და ესე იგი, დასავლეთ საქართველოს ზუგდიდიდან თბილისამდე მანქანით 5 საათი უნდა, ხო, დაახლოებით. ხო, 4 საათი შეიძლება და იყოს კარგ გზაზე ადამიანს. შეიძლება 3-იც იყოს. ხო და წარმოიდგინეთ ამ გზას გადის 3-4 დღის განმავლობაში. ჩვენი პენელოპე თავისუფლებთან ერთად, იმიტომ რომ მაშინ აი ესეთი მდგომარეობა იყო, ესეთი გრაფიკი ჰქონდა და ასე ვთქვათ დაწესებული და მარშრუტი ავტობუსებზე სოფლიდან სოფლამდე მიდიოდნენ, სოფლიდან სოფლამდე. მერე უკან ბრუნდებოდნენ და შესაბამისად ადამიანებს მგზავრებს უწევდა ღია ცისქვეშ ღამის გათევა ან დაუშვათ სადგურში. მე ძალიან კარგად მახსოვს ეს დღეს თუ ნამდვილად შეგვიძლია რომ დაახლოებით 4 საათში ჩავიდეთ უკვე აქედან დასავლეთ საქართველოში. ხო, ისე კიდე ფეხით უნდა გადაგევლო. მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ერთი რაიონული ცენტრიდან მეორე რაიონულ ცენტრამდე მიდიოდი ფეხით, იმიტომ რომ იქ საერთოდ არ დადიოდა სამოქალაქო ტრანსპორტი და თუ გამოვილდა ტრაქტორი და მას ჰქონდა მისაბმელი, იქ თუ იყო ადგილი და წაგიყვანდა სამადლოდ, მაგარი ამბავი იყო. თუ არა და 20 კილომეტრიანი მონაკვეთი, 25 კილომეტრიანი მონაკვეთი, აი ასე როცა მივიდი, მე გამივლია. მე გამივლია, მე და ჩემ, მე და ჩემს თანამშრომლებს გაზეთში დღე და როდესაც საფრონტო რეპორტაჟების მოსამზადებლად კონფლიქტის ზონებში მივდიოდი ტრაქტორით, სატვირთო მანქანით, საპატრულო ვილისით, ფეხით, ძალიან დიდ მანძილს ფეხით გზაზე გვაჭვიმდა, გვაქვს და კიდე. ან მატარებლით რომელიც დღეები იდგა ხოლმე. არა, მატარებლითაც იყო, მაგრამ მე ვერიდებოდი თვითფრინავით, რომელიც შეიძლება და აეფეთქებინა და ბეჯზე გადავრჩით. 22 სექტემბერს ბეჯზე გადავრჩით. ასე რომ ეს ჩემთვის ფაქტობრივად ჩვენ შეხვედრილი ვართ. ან უფრო სწორედ რაღაცა ერთი ნაბიჯი დავწდით მე და ჩემი პენელოპე იმცხენისყლის ხიდზე ერთმანეთს, რომ გადავთვალეთ და გამოვიანგარშეთ რამდენიმე დღის გადასული ვიყავ იქით მხარეს მასალების სასაღებად რაღაცა სტატიის მოსამზადებლად რომ მივდიოდი დასავლეთ საქართველოში და შემდეგ ის გადმოვიდა აქეთ მხარეს. ეს სადღაც ჩვენ ერთმანეთსაც ავწდით. ანუ რაღაც ერთ გზაზე ვიარეთ მე და ჩემმა გმირმა და ალბათ თავისთავად ნორმალური და ბუნებრივიც არის და სიმბოლურიც არის თუ როგორღაც არის მე და ჩემი პერსონაჟი სადღაც ვერთიანდებით. იცი ზაზა როგორი სიტუაცია ხანდახან ეს ფიქრები განცდები როდესაც ფსიქოლოგი ა თქვათ ადამიანის შინაგანი ბრძოლები განცდებია გადმოცემული ხანდახან აი სად მთავრდება ჩემი ფრაზები ჩემი უშუალო და სად იწყება ჩემი პერსონაჟის ამის განსაზღვრა და ზღარის გავლება ჭირს კიდეც ჩვენ თვითონ რაღაცნაირად ერთნი გავხდით და შესაბამისად თხრობაც მიდის პირველ და მეორე პირში ეს არის მონაცვლეობით იცით არა მთლიანად პირველ პირში არამედ ვთქვათ ერთი გვერდი პირველ პირში ერთი გვერდი მეორე პირში ან ცოტა მეტი ან ცოტა ნაკლები როდესაც ხან მე როგორც ავტორი მივმართავ ჩემს პერსონაჟს და ვთქვათ მის ფიქრებს გადმოვცემ ჩემი სიტყვით ან რაღაცას ვურჩევ ან რაღაცაში ვედავები და ხანდახან ის როდესაც რაღაცას ყვება იმიტომ რომ მიმაჩნია აი ეს პირის ნიშნების თემას ერთგვარი დატვირთვა ერთგვარი დატვირთვა აქვს პირის ნიშნების თემას ამ ციკლში იმიტომ რომ ამით ვცადე ის აზრი გამომეთქვა რომ მაშინ ჩემი შენი მისი ეს ყველაფერი ერთიანი იყო ანუ ჩვენი თავგადასავალი იყო ერთიანი თავგადასავალი რაც შეიძლება და შენ გადახდენოდა თავსი შეიძლება და მე გადამხდენოდა ეს ჩვენი ყველას ერთი სადგივარი იყო ამიტომ ჩვენი ბედი და ბედის წერა ხშირ შემთხვევაში ერთიანია და განუყოფელია და აი ეს ამიტომაც არის დაუშვათ ხათუნას ხათუნა ქვია ჩემს პერსონას ხათუნას განცდები მისი ფიქრები ჩვენთვის ძალიან ნაცნობი და დარწმუნებული ვარ ნაცნობი იქნება ბევრი
ქალისთვის. Უამრავი მკითხულის თუ კიდევ ვამბობ, ეს ფიქრები, ეს განცდები სცილდება ეპოქას, ეპოქის მოვლენებს და უფრო ზოგადი ხასიათი აქვს. ეს არის ტკივილი, რომელსაც ზოგადად ქალი ატარებს თავის თავში. ეს არის პრობლემები, რომელსაც ქალი აწყდება ცხოვრების გზაზე, რა ეპოქაშიც არ უნდა იყოს, ანუ დროს, დროისა და სივრცის მიუხედავად. Და კიდევ თქვი, რომ მოკლედ თავისშვილებთან ერთად გადის მეთქი ამ გზას, როგორი სურათი წარმოგვიდგება თვალწინ. ოდნავ განსხვავებული, რაც გარეკანზეა დახატული, რომ ქალი, რომელსაც ცალხელში წელიწადნახევრის ბიჭუნა უჭირავს, აყვანილი, ყავს ზურგზე ტყავის ჩანთა გადაკიდებული, გვერდულად ნაჭრის ჩანთა გადაკიდებული, მეორე ხელი ჩაჭიდებული აქვს სამი წლის გოგონასთვის, რომელიც თავის მხრივ რაღაც საბარგულს მიაგოგორებს და იმ საბარგულზეც კიდე რაღაც ჩანთები უწყვიათ და აი ასე, აი ამ ფორმით მოძრაობენ და მოგზაურობენ ისინი ამ გზაზე. და რატომ? ეხლა შვილებისთვის ეს ძალიან სარისკოა. დაუშვათ ქალმა, ადამიანმა, ზრდასრულმა შეიძლება თავი გადადოს და თასი ხიფათით და ფათერაკით სავსე გზაზე წავიდეს, ეს ამ გზას დაადგეს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რაღაც თავის მიზანს მიაღწიოს, მაგრამ აი შვილები უკვე მას უნძიმებს მდგომარეობას. სინდისის ქენჩნაც აქვს, რომ აი ბავშვებს ხიფათში, საფრთხეში აგდებს, მაგრამ მას უნდა რომ ოჯახი გაერთიანდეს, იცით? თვითონ ოჯახი არის ვინ? ანუ ამ გზაზე ტვირთი ყველამ გადაინაწილოს? არა, არა, როდესაც ის მიდის თავის მეუღლესთან, ის მიდის ბავშვებიანად, რომ მას უნდა რომ ოჯახი შეიკრას თვითონ თავისი ქმარი და თავისი შვილები. ის ბავშვებს ვერ დატოვებს, იმიტომ რომ ქმართან ჩასულს მერე ბავშვების დარდი ძალიან შეაწუხებს, იმიტომ რომ მაინც გამოდის რომ ოჯახი გახლეჩილია, მას უნდა რომ ოჯახი გაერთიანდეს. და აი ამ გზაზე მიდის პატარა შვილებთან ერთად, მიუხედავად უამრავი ფათერაკისა და საფრთხისა, რომელიც გზაზეა ჩასაფრებული და ფათაშორის ეს ბავშვები დედასთან ერთად ძალიან ყოჩაღად აი ახერხებენ რომ გადალახონ ყველა წინააღმდეგობა. რომ სიმბოლურად შეიძლება აქ აი ყველა მონაწილეობს აი ამ ოჯახის შეკრაში, ყველა თავის წილს დებს, ბავშვი შეიძლება არაფერს არ აკეთებს, ის წინახევრის თუ უფროსი ასაკის, მაგრამ ის ისხო ფიზიკურად იხარჩება, მოყვება დედას, რაღაცას თავისი ლოგიკით, თავისი შეგნებით განიცდის. და როდესაც ოჯახის ყველა წევრი ხედავს იმ გარჯას ოჯახის უფროსებისა, რასაც ისინი აკეთებენ ოჯახისთვის, აი ამ ერთიანობისთვის, ხო? მერე უკვე მათთვის, ნუ კარგ შემთხვევაში ალბათ ინტუიციით განერად აღიქვანს, შეფასება უფრო სწორია, უფრო ჯანსაღია, ის გვერდში უდგას თავის მშობელს, თავისი აი უცნაური როგორ იგი შეგნებით. ახლა წელიწადნახევრზე სამი წლის ბავშვს რა შეგ, მაგრამ მათ ესმით ამ სიტუაციის სირთულე, ქვეცნობიერად ესმით სიტუაციის სირთულე, გრძნობენ დედამისის მდგომარეობას, თანაუგრძნობენ დედას. აი უცნაურია, მაგრამ ისინი საოცრად უფრო მეტად თანაუგზნობენ და უფრო უკეთესმით თავიანთი მშობლის, ვიდრე შეიძლება უფროსი თაობის ადამიანს, ვთქვათ ამ ქალბატონის თანატოლებს ესმოდეთ, ბავშვებს უფრო ესმით, ამიტომ ისინი ცდილობენ, რომ თავისი პრეტენზიები დედას თავს არ მოახვიონ და ისინი უძლებენ შიმშილს, სიცივეს, საფრთხეს, არც კი ტირიან ბავშვები დედას არაწუხებენ. ის იყო ჩემთვის გასაოცარი, აი ამ პატარა ბავშვების საოცარი თანადგომა, რაც დედას კიდევ უფრო აძლიერებს და აძლევს იმის ძალას და გამბედაობას, რომ გადაიტანოს ეს უამრავი სირთულე და იაროს ამ გზაზე უკან მოუხედავად. გასაგებია. მინდა დაუბრუნდე იმ მომენტს, პრინციპში უახლოვდები დასასრულს, ჩვენი საუბრისთვის გამოყოფილი დრო უახლოვდება დასასრულს და საკმაოდ საინტერესო რამეს გაუსი ხაზი, რომ პოლიტიკური ცხოვრება და პოლიტიკური ამინდი ნეგატიურად მოქმედებს როგორც წესი და ხშირად სამწუხაროდ ჩვენთან მით უმეტეს ბოლო წლებს თუ გავიხსენებთ და მას შემდეგ რაც დამოუკიდებელნი გავხდით მოქმედებს ადამიანების ურთიერთობას სოციუმებზე და პერსონალურ პერსონებზე და როცა კონკრეტულ ადამიანებზე მოქმედებს მერე ეს იშლება ოჯახებში, მეზობლებში, ნათესავებში და დასახლებულ პუნქტებში და ასე შემდეგ და იმიტომაც ჰქონდა ჩვენ თავის დროზე სამოქალაქო ომი და ასე შემდეგ ასე შემდეგ და როდესაც პიროვნებას ანგრევს გარემო იქ უკვე ფასეულობები იკარგება, ის ძირითადი ღირებულებები ავიწყდება ადამიანს, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქ კიდევ გმირი ეძებს პრინციპში ბედნიერებას და ურთიერთობას, რაც ყველაზე მეტად ღირებულია. და კიდევ ერთი საინტერესო ფრაზა, რაც ბრძანე ამ წიგნში, როგორც ჩვენ თქვი, მამაკაცები ან მოძალადეები არიან, ან ძალადობის მსხვერპლნი. და სამწუხაროდ ხშირა და ეს რატომღაც ახასიათებს ჩვენ პოლიტიკას, რომ როგორც წესი
ისინი გეუბნებიან რომ ან ჩემთან უნდა იყო ან სხვა ბანაკში ხარ და მუდმივად ეს დანაწევრებაა და მე უკვე შენი შეფასებაა საითიგე რომ ის არის შენთვის ხერპლი და აქიც მოძალადე თუ რომელი ეს უკვე პიროვნული აღმის საგანია და ბევრი ძალიან კარგად მახსოვს იგივე 99-ში ბევრი ეცა და იმისთვის რომ არც მოძალადე ყოფილიყო არც მსხვერპლი არც იქით არც აქეთ და დარჩენილიყო ადამიანად და შეინარჩუნებულა ჯანსაღი ნეიტრალიტეტი უბრალოდ ქვეყნიდან გადიოდა და მე რაღაცნაირად ბრუნდებოდა ეს ასპექტი საინტერესოა ჩვენ ვისაუბრეთ ბავშვებზე და რადგან დაახლოებით 3 წუთი გრჩება დიალოგის დასრულებამდე აქვე მინდა შევახსენო რადიოსმენელს და გითხრაშენ რომ ჩვენ მომდევნო ბლოკი სტუმრისა რომელიც დაიწყება 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ გადავწყვიტეთ რომ დაუთმოთ შემდეგ თემას როგორ დაეხმარონ მშობლები ბავშვებს წაიკითხონ წიგნები ნუ იმ ბავშვებზე საუბარი რომლებსაც წიგნების მიმართ ინტერესი ნაკლებად გააჩნიათ და ეს დიალოგი დაიწყება 22 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე ახლა კი რადგან თავადაც მწერალი ბრძანდები და ბავშვების თემაზეც ვისაუბრეთ აი ამ 2-3 წუთს ხوار და უთმოდ იმას რომ შენ კონკრეტულ რჩევას და შენს გამოცდილებას გაუზიარებდი მსმენელებს ამ მიმართულებით შევეცდები მე მიწევს შეხვედრა მოსწავლეებთან სხვადასხვა სკოლების მოსწავლეებთან სხვადასხვა პროექტით დაუშვათ ეს არის სოციალური წიგნები კულტურის სამინისტროს პროექტი ხანდახან დაუშვათ წიგნის საჯაროდ კითხვის დღესთან დაკავშირებით ხან პერსონალურად არის ეს მოწვევები თბილისის სკოლებიდანაც რეგიონების სკოლებიდანაც და არის ეს შეკითხვა ყოველთვის ისმის იქ. ყოველთვის მეკითხებიან მასწავლებლები რას ურჩევთ ბავშვებს, როგორ შეიყვანონ ბავშვებმა კითხვა და ჩემი პასუხი არის ძალიან მარტივი. იცით, რა კი ძალიან ძნელია შერჩევა დაუშვათ რა წაიკითხო, რა წაიკითხო. მე ვურჩევ ასეთ რამეს, რომ დაუმეგობრდნენ Facebook-ზე გამომცემლობებს, ინტელექტი არტანოჯი, ესე ჩემი გამომცემლობა არტანოჯი და მათ თავად Facebook გვერდზე ყოველთვის უდევთ ინფორმაცია ახალგამოცემული წიგნების შესახებ, ანოტაციები, ფრაგმენტები წიგნებიდან. ეს არამხოლოდ ახალგამოცემული, არამედ თქვათ ახალთარგმნელი. ან დაუშვათ რაღაც ღონისებასთან დაკავშირებით, რაღაც თემატურად დაუშვათ ომის თემაზე, რაღაც სხვა თემაზე თემატურად შეარჩევენ რამდენიმე წიგნს და ამ წიგნის შესახებ არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია. ფრაგმენტებს შეუძლიათ გაეცნონ, ანოტაციებს შეუძლიათ გაეცნონ და ამის მიხედვით განსაზღვრონ, რომელი წიგნი არის მათთვის საინტერესო, არის ფასდაკლების დღეები, ქვეყნდება სად, რომელ მაღაზიაში შეუძლიათ ეს წიგნი ფასდაკლებით შეიძინონ. გარდა ამისა, დღეს თანამედროვე წიგნის მაღაზიებში ბიბლუსის ქსელი იქნება, სანტა ესპერანსას ქსელი იქნება, წიგნის მაღაზია შაქრობაბუა იქნება. არის იმის პირობები, რომ ყიდველი დაუშვათ წიგნის შეძენის მსურველი შევიდეს, შეარჩიოს რაღაც წიგნი, ჩამოჯდეს იქ მყუდრო გარემოში, გადაშალოს, თვალი გადაავლოს, თუ უნდა შეიძინოს, თუ არ უნდა არ შეიძინოს, ეს ძალიან მარტივი გზა, ლიტერატურული გამოცემებია, რომლებშიც ასევე ძალიან საინტერესო მასალები ქვეყნდება, ფრაგმენტები, მიმოხილვები, რეცენზიები, რაც ამის საშუალებას იძლევა შერჩევის დაუშვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წიგნი იწერება და ძალიან ძნელია რა თქმაშად მიიღო გადაწყვეტილება და ეს არის ერთგვარი გზამკვლევი იმისათვის, რომ სწორად გააკეთო არჩევანი. დაუშვათ არ უყვარს ხო წიგნის კითხვა ბავშვს, მაგრამ უყვარს ფეხბურთი. ფეხბურთელებს აქვს შესანიშნავი სერია, გამოცემული იგივე გამოცემობა არტანოს და ასე შემდეგ. ამიტომ თავარია იყოს სურვილი თორე ახლა ამის გზა არის, რომ რაღაცნაირად ბავშვი მივიდეს სიგნამდე და ჩვენ უნდა დავეხმაროთ ალბათ უფროსები აი ამას. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდი, იმისთვის, რომ რჩევები გაგვანდე და იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, მოკლედ მოგვეციის მიმართულებები, რომლებიც ანონსის სახის დაუტოვეთ ჩვენს რადიოსმენელს და გაუღვივეთ, დაუტოვეთ ის მარცვალი, რომ დაიკითხონ შემდეგ უკვე წიგნი. და ხვალ გელოდებით შაქრო ბაბუაში, მაღაზია წიგნის მაღაზია შაქრო ბაბუაში, საღამოს 8-ის ნახევარზე წიგნის წარდგენას. მოკლედ მე საუბრობდი იმ მარცვალზე, რომელიც ინტრიგის სახით დაგვიტოვა შორნემ თავის წიგზე საუბრისას და ბრძანა, რომ ეს წიგნი უნდა წავეკითხოთ იმისთვის, რომ დავიკითხოთ საბოლოოდ ერთი ფრაზა, ის ფრაზა, რომელზეც ააგო მთელი წიგნი. უკვე საინტერესოა და მაინტრიგებელია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ შექმენი კიდევ ერთი წიგნი. მადლობა, რომ მოგზანდი, წარმატებებს გისურვებთ. რადიომედის ფენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი დიალოგი განთავსდება რადიომედის Facebook გვერდზე, ვინც გვიან შემოგვიერთდა, ან კიდევ ერთხელ აქ სურვილი მოისმინოს ჩვენი საუბარი.
შეგიძლიათ გამოიყენოთ ის სოციალური ქსელის მიერ შექმნილი შესანიშნავი საშუალება და რომლის მაგლებშიც რადიო იმედის სოციალურ ვებგვერდზე, Facebook გვერდზე, ასე ვთქვათ, განთავსდება ჩვენი ჩანაწერი. ახლა კი მოусმენთ სპორტის სიახლეებს, შემდეგ უკვე საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე კვლავ დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობა. Unloved. საღამოს